კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს დღის სტუმარია მე თეა ატეიშვილი ვარ. გილოცავთ, საქართველოს მთავარ კარიბჭეს ამიერიდან ჩინეთი გააკონტროლებს. ავტოკრატიული იმპერია დაეპატრონება აბრეშუმის გზის საზღვაო მონაკვეთს, საქართველოს ყველაზე პერსპექტიულ ღრმაწყლოვან პორტს ანაკლიას. კომპანია, რომელიც ეკონომიკის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა დღეს ანაკლიის გამარჯვებულად თავისი ქვეკონტრაქტორებით გამოაცხადა 2019 წლებში შავ სიაში ყავდა შეყვანილი მსოფლიო ბანკს. 2020 წლიდან კი ის დასანქცირებულია ამერიკის შეერთებული შტატების კომერციის დეპარტამენტის მიერ. სანქცირებული კომპანია და მისი საეჭვო რეპუტაცია ლევან დავითაშვილს არ უხსენებია, როგორც მან თქვა ანაკლიის პორტის პროექტში წინადადება მხოლოდ ჩინურმა კომპანიამ წარადგინა. რატომ ამაზე ვისაუბრებთ აუცილებლად. არადა ივანიშვილის გუნდი მანამდე ამბობდა, რომ ანაკლიის პორტი შესაძლოა შვეიცარულმა კომპანიამ ააშენოსო. მე ჩემის მხრივ შეგახსენებთ ანაკლიის პორტის მოკლე ისტორიას, რომლის აშენების იდეაც მიხელ სააკაშვილს ეკუთვნის. მაშინ დაბა ანაკლიასთან ღრმაწყლოვან კუნქტს თავისი ტექნოლოგიური მცირე ქალაქი ლაზიკა უნდა დაქმეოდა. დაიწყო კიდეც წინა ხელისუფლების დროს ამ პროექტზე მუშაობა, მაგრამ 2012 წელს ხელისუფლების შეცვლის შემდეგ პირველად გაჩერდა ანაკლიის პორტის და ქალაქის მშენებლობა, ანუ ლაზიკის. ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ პრემიერმა გიორგი კვირიკაშვილმა ეს თემა გააქტიურა, გამოჩნდნენ პირველი ინვესტორებიც ანაკლიის კონსორციუმთან ერთად ამერიკული კონტი ჯგუფი და სწორედ მაშინ ამ უდიდესი პერსპექტივის მქონე პორტის პოტენცია დაინახა ბიძინა ივანიშვილმა და მამუკა ხაზარაძის კითხა შემდეგი: რა უნდათ ამერიკელებს შავ ზღვაში? სწორედ ამის შემდეგ იწყება ამერიკელი ინვესტორების შევიწროება, პრაქტიკულად დასავლური ინვესტორების შემოყვანაში და ქვეყანაში ამ ინვესტიციების შემოსვლისთვის პრემიერი კვირიკაშვილი კეთროვანად გამოაცხადეს, მას პოსტი დაატოვებინეს და დაიწყო მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის პოლიტიკური დევნა. ანაკლიის პორტის შესახებ ამერიკის სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ ფრთხილად ისაუბრა საქართველოს უკვე შემდეგ პრემიერ-მინისტრთან მამუკა ბახტაძესთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაში შეერთებულ შტატებში, მაგრამ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები საქართველოს ხელისუფლებამ ივანიშვილის გუნდმა მოატყუა. ყველაფერი კი იმით დასრულდა, რომ ამერიკული კონტი ჯგუფი პრაქტიკულად გააგდეს ქვეყნიდან და კონტრაქტი გააუქმეს. ჯერ ნათია თურნავა, შემდეგ ლევან დავითაშვილი საზოგადოებას არწმუნებდა, რომ ეს ცუდი კომპანია იყო, რომ ანაკლიის პორტ შვეიცარული კომპანია ააშენებდა. და აი 4-წლიანი ლოდინის შემდეგ დღეს გამოგვიცხადეს, რომ ქვეყანაში რუსული კანონიც ამუშავდება და ანაკლიის შეერთებული შტატების მიერ სანქცირებული რუსული კომპანიებიც ააშენებენ ქვეყნის ერთ-ერთ ყველაზე სტრატეგიულ ობიექტს, ანაკლიის პორტს. დღეს კიდევ ერთი შავი დღეა ლონდონის საფერდო ბირჟაზე საქართველოს სხვა კომპანიებისთვის. საქართველოს ბანკის აქციებმა 2004 წლის ყველაზე დაბალ ნიშნულს მიაღწია. ბოლო ერთი თვის განმავლობაში კი მისი კაპიტალის თითქმის 1/3 აორთქლდა, რაც თითქმის 2 მილიარდი ლარია. მოკლედ, როგორც ხედავთ, შოკური ეფექტები ტალღისებურად მოდის და ის ალბათ მალე იქცევა როგორც ქართული დემოკრატიის, ეკონომიკის, ისე ჩვენი ქვეყნის მომავლის დამანგრეველ შტორმად. გიორგი რუხაძე იქნება ჩვენი პირველი სტუმარი, შემდეგ სტუდიაში ასევე გვეწევა ლევან ყურაშვილი და პარლამენტიდან ჩავრთავთ დამოუკიდებელ დეპუტატს თეონ აქუბარდიას. გადაცემას ანალიტიკოსთან, საერთაშორისო საქმეთა კარგმცოდნესთან, სპეციალისტთან, უსაფრთხოების სპეციალისტთან გიორგი რუხაძესთან ერთად დავიწყებთ. ის უკვე ჩვენი სტუდიის სტუმარია. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. მადლობა ჩვენთან სტუდიაში მოსვლისთვის. თქვენ კი ამბობთ, რომ ეკონომიკა თქვენი მთავარი სფერო არ არის, მაგრამ ეკონომიკა არის დღეს ის წარმმართველი პოლიტიკა, რომელიც განაგებს პრაქტიკულად ყველაზე მთავარ პოლიტიკურ სიმებს ჩვენს ქვეყანაში და რუსული კანონით არის დაუფშორების კანონის დღეს დაძრეული ვეტოს თანახმად არის ერთ-ერთი მთავარი, რომელთაც ბიძინა ივანიშვილი პრაქტიკულად ისაკუთრებს ამ ქვეყანას. რა იცით საქართველოს ბანკის აქციების კიდევ უფრო დაცემის შესახებ და მინდა ანაკლიის პორტზეც გავამახვილო თქვენი ყურადღება?
მოგესალმებით, თია ტელევიზიის მიესალმებით. მართალია, რაც ხდება საქართველოში, ეს აღარ არის მხოლოდ რუსული კანონის მიღება, მთელი ჯაჭვია მოვლენებისა, რომელიც მიგვანიშნებს, თუ რა მიმართულებით მიდის სახელმწიფო. იქნება ეს ჩინეთისთვის ანაკლიის პორტის გადაცემა, იქნება ეს საქართველოს პრემიერ-მინისტრის და საგარეო საქმეთა მინისტრის ირანში ჩასვლა და ამით კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მხარდამჭერი ქვეყნის ისრაელის მომდურება საკმაოდ სერიოზულად. ამას ემატება ამერიკის შეერთებული შტატების პირდაპირ გლობალური ომის პარტია და მტრად გამოცხადება, იგივე ამ რუსული კანონით ფაქტობრივად ჩვენ ჩავხერგეთ გზა ევროკავშირისკენ. რა ვიცი, მე მგონი საკმარისია უკვე ეს ყველაფერი. მარტო იმისთვის კი არა, რომ ლონდონის საფონდო ბირჟაზე ქართული კომპანიების აქციები დაეცეს. ეს ყველაფერი პირდაპირ მიანიშნებს, რომ საქართველოს დასავლური სივრციდან საქართველოს გადათრევა ხდება რუსულ, ჩინურ, ირანულ, აი ამ რაღაც სივრცეში, კონგლომერატში, და რომლის გამოხატულებებიც არის ოფშორების კანონი და ოფშორების კანონი საქართველოს რაღაც ბინძურ ფულს უხსნის კარს. როგორც თქვით, დაგვაწიეს გზაში ანაკლიის პორტის ჩინელებისთვის გადაცემა, დანარჩენი უკვე ჩამოთვალე. ანუ ეს არის საგარეო კურსის ცვლილება. სხვანაირად კი არ გამოიხატება ეს ყველაფერი. შეერთებული შტატების და ევროკავშირის ნაცვლად საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორები ახლა არიან ჩინეთი, რუსეთი, ირანი და ამ ტიპის სახელმწიფოები. ხო, საქართველოს ხელისუფლებას უნდა რომ ასე იყოს. ჯერ კიდევ არ არიან, იმიტომ რომ ამ ყველაფერს ხელს უშლის საქართველოს უკვე აღებული ვალდებულებები და რაც მთავარია საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის ნება, რომელსაც სურს, რომ საქართველო იყოს დემოკრატიული დასავლეთის სრულფასოვანი ნაწილი და სწორედ ამისთვის ვიბრძვით ყველა ჩვენგანი ის ვისთვისაც ამ ქვეყნის მომავალი სულ ერთი არ არის, მაგრამ საქართველოს ხელისუფლება, ივანიშვილი, მისი მარიონეტები და თავად ივანიშვილიც როგორც ჩანს და ხედავთ პუტინის მარიონეტია, ქვეყანას მიათრევს უკვე აი იმ მიმართულებით, იმ ღერძზე ცდილობს დასვას, რასაც ქვია აი რუსეთი, ჩინეთი, ირანის ღერძი. ეს არის შაობნელი ღერძი, ეს არის დიქტატურების ღერძი და ჩვენ საკუთარ თავს უნდა ვკითხოთ, ანუ როგორი ქვეყანა გვინდა? გვინდა ჩვენ ისეთი ქვეყანა, როგორიც არის რუსეთი, ან ბელორუსი, ან თუ გინდაც ირანი? თუ გვინდა ისეთი ქვეყანა, როგორიც არის გერმანია, ნიდერლანდები თუ ბელგია თუ ასე შემდეგ, ხო? საფრანგეთი, გერმანია, აი სწორედ ამ არჩევანს ვაკეთებთ ახლა. ანუ ეს არჩევანი დაგვიდგება 26 ოქტომბერს, არჩევნები, რომელიც მოდის და რომელიც უკვე ძალიან ახლოა, და სწორედ ეს უნდა ავირჩიოთ, რა ტიპის სახელმწიფო ვიქნებით შემდეგი 20 თუ 30 თუ 50 წლის განმავლობაში, რომელ როგორ სახელმწიფოში, როგორ სივრცეში გაიზრდებიან ჩვენი შვილები, ანუ ავტორიტარულ რუსულ, ჩინურ, ბელარუსულ სივრცეში თუ ირანულში თუ ევროპულში, ხო? აი ამას ვირჩევთ და ბუნებრივია, როდესაც ეს ყველაფერი ასეთი ნათელია, რა გასაკვირია, რომ ლონდონის საფონდო ბირჟა ასე რეაგირებს ამ ყველაფერზე და იგივე საქართველოს ქართული კომპანიების აქციები, რომელიც ბევრი არ არის ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სულ სამი კომპანიაა და მათ შორის ორი ყველაზე დიდი საქართველოს სისტემური ბანკებია, საქართველოს ბანკი და TBC ბანკი, შესაბამისად ბოლო ერთი თვის განმავლობაში, ხო შეიძლება ვიღაცები ამბობენ, რომ ანუ ეს არაფერ შუაშია, ეს შემთხვევითია, ესეა, ის არის, ხო, რანაირად შეიძლება ერთი თვის განმავლობაში შენი მთელი კაპიტალიზაციის 30% აორთქლდეს, ხო? ანუ ამას ხო მიზეზები აქვს, თავისი თქო ესეთი რამეები არ ხდება და ამის მიზეზი ზებნა. 1 მილიარდის დაკარგვა, ეს არის კატასტროფული შედეგი ბანკისთვის, ხო? გასაგები, ანუ მანამდე საქართველოს ბანკმა ძალიან კარგად იმუშავა და სიტყვაზე რაღა ერთ წელიწადში ამაზე მეტი მოიგო, ეხო ვიდრე დაკარგა. სიმართლისთვის რო ვთქვა, მაგრამ ბოლო ერთ თვეში რეალურად დაკარგა საქართველოს ბანკმაც და TBC ბანკმაც იმდენი, რამდენიც მოიგო წლის დასაწყისიდან დღემდე. ხო,
კონტლიან და ეს იმიტომ კი არ მოხდა რომ ეს ბანკები ცუდად მუშაობენ. არა, ბანკები კარგად მუშაობენ და სწორედ რომ კარგად მუშაობენ, იმიტომ იზრდებოდა მათი აქციების ფასები. მაგრამ ამ ქვეყნის ხელისუფლება მუშაობს ცუდად და შესაბამისად აი ამ ქვეყნის ხელისუფლების პოლიტიკის გამო კარგავენ ეს კომპანიები ფულსაც და ნდობასაც, იმიტომ რომ ეს მუდმივად ისე ვერ გაგრძელდება. კერგი, ახლა თქვათ გასაგებია კომერციული ბანკები, თქვენ თქვით რომ მათ მოგებაც არანაკლები აქვთ, მაგრამ რას კარგავს ამ ყველაფრით, ამ დანაკარგით საქართველოს თვითონ და საქართველოს მოსახლეობა? დღეს გავიკეთეთ რომ 48 მილიონი დოლარი გაიყიდა ლარის კურსის შესანარჩუნებლად, თუმცა მის შენარჩუნება მაინც ვერ ხერხდება სამწუხაროდ, მანამდე 60 მილიონი დოლარი გაიყიდა, მაგრამ ჩვენ ხედავთ ლარის გაუარესებას. კი, ანუ ლარის კურსის დაცემაც კიდე ცალკე საკითხია. ეს არ არის პირდაპირ კავშირში ლონდონის ფონდო ბირჟასთან და ნუ საგარეო პოლიტიკასთან, მაგრამ ნუ გასაგებია ხო, როდესაც არასტაბილურობაა ქვეყანაში, როდესაც ინვესტორები, მსხვილი მოთამაშეები ხედავენ და მათ შორის წვრილი და საშუალო ბიზნესიც ხედავს, რომ ქვეყნის საგარეო პოლიტიკური ვექტორი იხრება რუსეთისკენ, ბუნებრივია ის მიდის და ლარს ახურდავებს დოლარში, რატო? იმიტომ რომ თავი დაიზღვიოს და ამის გამო ბუნებრივია ბაზარზე ერთგვარი პანიკაც არის და შესაბამისად ხა ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში რა ვიცი 5 თუ 7 პუნქტით გაუფასორდა ლარი და რა ვიცი 100 მილიონმა დოლარმა ინტერვენციამაც არ უშველა ხო ამ ყველაფერს ეროვნული ბანკის მხრიდან. ხვალ იქნება უარეს, იმიტომ რომ ჯერ ეს ყველაფერი არც დაწყებულა, არც რუსულ კანონს დაუწყია მოქმედება ჯერ და არც ჩვენ დასავლელ პარტნიორებს არ ქონიათ ამაზე რეაგირება, რასაც ქვია, რასაც ველით და უმძიმესი სანქციები იქნება, როგორც პერსონალურ დონეზე, ისევე ასე ვთქვათ, სახელმწიფო დონეზე საქართველოს მიმართ. და რა თქმა უნდა, ეს კიდე უფრო დიდ გავლენას მოახდენს ეკონომიკაზე, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ, როდესაც შეწყდება დახმარება, ამ მარტო ამერიკის შეერთებული შტატები 400 მილიონი დოლარი ეხმარება საქართველოს. ხო, 100 მილიონზე მეტი ეხმარება ევროკავშირი. ეს უზარმაზარი თანხებია, რომელიც საქართველოს ბიუჯეტს მოაკლდება. და როდესაც ეს ყველაფერი საქართველოს ბიუჯეტს მოაკლდება და ბიზნესი ვეღარ იგრძნობს თავს კომფორტულად ქვეყანაში, შესაბამისად ეს აუცილებლად აისახება უმუშევრობაზეც. სახელმწიფო ბიუჯეტი შემცირდება, იმიტომ რომ ბიზნესი იმდენ გადასახადს ვეღარ გადაიხდის. შემდეგ სახელმწიფო ბიუჯეტი საჯარო მოხელას ხელფას ვეღარ გადაუხდის. მოგვენატრება ის დრო 14 ლარიანი პენსია რო იყო და როვერ იღებდნენ 7 თვის განმავლობაში, ხო? უარესი რაღაცეები შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ მაშინ შევარდნაძე ასე აშკარად და პირდაპირ საქართველოს ევროატლანტიკურ კურსზე უარი არ უთქვა. ხო, უარი უთქვა და დაგვეყენა მაგ კურსზე. ამ ყველაფერს ემატება ისიც, რომ აი როდესაც ახლა საუბრობთ იმაზე, რომ აი ლონდონის საფონდო ბირჟაზე საქართველოს ბანკის აქციები და თბილისის ბანკის აქციები ეცემა, შეიძლება ახლა ჩვეულებრივი საქართველოს მოქალაქისთვის ეს დიდი არაფერი არ იყოს. ხო, მხოლოდ ეკონომიკა და ციფრები იყოს. ხო, ციფრები იყოს, მაგრამ უყურეთ რა ხდება ამ ქვეყნის მთელი ბიზნეს სექტორი დგას ფინანსურ სექტორზე. ფინანსურ სექტორი დგას რეალურად ამ ორ ბანკზე. ჩვენი ყველას დანაზოგების 80% არის აი ამ ორ ბანკში შენახული. აი ეს ორი ბანკი რომ შეიძლება ამ რყევებით ვიძინა ივანიშვილი. არ ვიცი, ხა არ შეიძლება პირადად არ არის ჩართული აი ამ რაღაცა მანიპულაციებში, მე მაგას ნამდვილად ვერ ვიტყვი, მაგრამ ანუ ხერი შეიძლება არ არის აქ წაგებას ნახულობს ქართული სახელმწიფო. ანუ სიმყარე ეცლება ქვემოდან ქართულ სახელმწიფოს და შესაბამისად ყველაფერი ერთმანეთზეა გადაბმული 21 საუკუნეა. თან საქართველო ხო არ არის იზოლირებული სახელმწიფო რაღაცა ბელორუსის ტიპის, ან თუ გინდა ირანის ტიპის. დღემდე საქართველო იყო გახსნილი ეკონომიკა, რეგიონის ყველაზე თავისუფალი ეკონომიკა და შესაბამისად შე რო ხარ არათვით კმარი და თავისუფალი, შენ როგორც კი მოწყდები დასავლეთს, ხო, დასავლური ფინანსური სისტემის ნაწილი ხარ, დასავლური ეკონომიკური სისტემის ნაწილი ხარ, ეს შენი ეკონომიკა ვერ გაძლებს დიდხანს. და ეს ყველაფერი უკვე ჩვეულებრივად ადამიანებზე აისახება. ამას თავი დავანებოთ ეკონომიკურ ფაქტორს, რომ ცალკე თავი დავანებოთ, მე უბრალოდ მინდა ტელემაყურებელს აუხსნა, რომ აი ის რაც ხდება საერთაშორისო საფინანსო სისტემებში და ლონდონის საფონდო ბირჟაზე, ეს არის ობიექტური პასუხი იმაზე, საქართველო სწორი ტრაექტორიით მიდის თუ არასწორი ტრაექტორიით მიდის. არავის არანაირი ინტერესი არ აქვს. ქართული ხელისუფლების გატარებული პოლიტიკის შედეგი პირდაპირ და ამაზეც ვისაუბრებ.
სწორედ ეს არის, ანუ ძალიან კარგი ობიექტური საზომი. შესაძლოა, რომ აი საქართველოს ხელისუფლება ამბობს, გვესმის ხშირად, რომ აი ევროპელი ლიდერები რომ ამას აცხადებენ, მათ რაღაც პოლიტიკური ინტერესები აქვთ. ამერიკის შეერთებული შტატები რომ ამას ამბობს, ისინი რაღაც გლობალური ომის პარტიის ნაწილი არიან, კიდევ ვიღაცა რაღაცას ამბობს, ისინი მიკერძოებულები არიან. ისინი მასონები არიან. მაგრამ ანუ აქ რაზე გვაქვს ლაპარაკი, ანუ თუ კარგი რაღაცა ხდება ქვეყანაში, ქართული კომპანიის აქციების ფასხო გაიზრდებოდა. ბუნებრივია, როგორც ხდებოდა აქამდე. როგორც ხდებოდა, ხო? და შესაბამისად, რადგან ეს ტრენდი შეიცვალა და პირიქით მოძრაობს, დიდი სისწრაფით ეცემა, ეს ნიშნავს, რომ სოფლიო ობიექტურად უარყოფითად აფასებს რუსულ კანონსაც და მთელი პროცესებს, რომელიც მოყვება ამ ყველაფერს და უკვე მიმდინარეობს ქვეყანაში და ამას თუ ყურს არ დაუგდებს, ან გავიგე რომ ხელისუფლება გასულია საერთოდ მომსახურების ზონიდან და რაღაცა კონსპირაციულ თეორიებში ცხოვრობს, მაგრამ ჩვეულებრივად საღად მოაზრობდნენ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ამ ქვეყანაში ცხოვრობს და აქ ცხოვრების გაგრძელება უნდა, ამას თუ ვერ ხედავს და თუ ვერ ამჩნევს და თუ ვერ ხედავს შავი საითარი, თეთრი საითარი, მაშინ ჩათვალეთ, რომ დაუგუბლოთ ადამიანებს. მე ზუსტად ვიცი, რომ ყველა ყველაფერს კარგად ხედავს და ეს ყველაფერი ხა რაც ხდება, კიდევ ერთხელ არის ჩვენთვის დიდი მინიშნება. ანუ ყველა, რა ქვია, ყველა ორგანო, ყველა ქვეყანა, ყველა რაღაც რაც არსებობს დედამიწის ზურგზე, რა ვიცი ხა, ნასა, ამერიკის კოსმოსურ სააგენტოს არ გაუკეთებია განცხადება, იმიტომ რომ კოსმოსს არ ეხება ჯერჯერობით ეს ყველაფერი, თორე დანარჩენი ყველამ გააკეთა, ყველამ რეაქცია მიცა და შესაბამისად ჩვენც უნდა მივცეთ რეაქცია, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ასე თუ გაგრძელდება, გავიღვიძებთ რუსეთის ტიპის უფრო ღარიბ, უფრო ცუდ სახელმწიფოში, იმიტომ რომ ჩვენ არც გაზი გვაქვს, არც ნავთობი გვაქვს, არც არაფერი არ აგვაქვს, ერთადერთი გვაქვს დემოკრატია, ერთადერთი გვაქვს თავისუფლების სიყვარული და სწორედ დემოკრატია და თავისუფლების სიყვარული შობს იმ კეთილდღეობას, რომელიც იზრდება ამ ქვეყანაში და მეტი იქნება და მეტი შესაძლებლობები გვიჩნდება. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ყველაფერი, რასაც ახლა თქვენ საუბრობთ, მიღებამდეც კი გახდა რუსული კანონის ეფექტი და როგორ შეიძლება დავძლიოთ ახლა ჩვენას კრიზისს? ერთადერთი ამ კრიზისის დასაძლელი ეს არის არჩევნები, რომელიც კარზე გვაქვს მომდგარი 5 თვეშია. სხვა წამალი ამას არ აქვს. ხომ არ მინელდება არჩევნებამდე ის მუხტის ძალისხმევა, ხომ? აბა, კეთილად. ჯერ დავიწყოთ დიაგნოზი რა ჭირს? ამ ქვეყანას აქვს კიბო. კიბო, ანუ სიმსივნე არის ივანიშვილი და მის ხელისუფლება. რომელიც უნდა ამოვხსნათ. ხო, რომელიც უნდა მოკვეთოთ, სხვანაირად დააგუპავს ქვეყანასაც და ასე ვთქვათ, საბოლოო ჯამში გამოიწვევს ჩვენ ყველა, ჩვენი ყველა ჩვენგანის დაღუპვასაც. ამიტომ ერთადერთი შანსია, რომ მისი მოკვეთა ხდება არჩევნებზე, იმიტომ რომ ანუ განსხვავება რა არის, რომ ისე უნდა მოუკვეთოთ ეს სიმსივნე, რომ დანარჩენი ორგანიზმი არ დაზიანდეს, ხო? ამისათვის საჭიროა, რომ რაღაც კუსტარულად რაღაც სახლში დანით კი არ მოუჭრათ ეს ყველაფერი, ხო? შესაბამისად, თავის დროზე სპეციალისტის საშუალებით გავაკეთოთ. ეს თავის დროზე არის არჩევნები. ფორმა, რასაც არჩევნები გვთავაზობს, ეს არის შედარებით უტკივნეულო ვარიანტი და შესაბამისად არჩევნებზე ჩვენი სიმრავლით, ერთიანობით უნდა მივიდეთ და საარჩევნო ყუთთან გადავწყვიტოთ თავარი გადასაწყვეტი, რაზეც ახლა საუბრობთ, რომ როგორ გამოსავალი არის გაშვება ქართული ოცნების და ივანიშვილის და მართლაც ეს არის რეფერენდუმი. რეფერენდუმი, რაც აკამდე ვთქვი, ანუ ჩვენ გვინდა ევროპა, თუ ჩვენ არ გვინდა ევროპა. რუსეთიც არ არის, ანუ ვიღაცა იტყვის, რომ ჩვენ გვინდა ევროპა, თუ ჩვენ გვინდა რუსეთი. კიდე კარგი იქნებოდა, რომ რუსეთი არჩევანი გქონდეს. ამის არჩევანიც არ გვექნება. რუსეთი კი არა, რუსეთის კონტროლირებადი არარსებული სახელმწიფო კიდე უფრო ღარიბი და კიდე უფრო ინგუშეთი. მსგავსი რაღაცამდე დავალს, ხო? არასაიმედო ქვეყანა. ამიტომ რეფერენდუმი არის, ჩვენ ან ვირჩევთ მომავალს, ვირჩევთ ევროპას, ან მივდივართ წყდიაში. ეს არის გამოსავალი. აქამდე მისვლას, რა თქმა უნდა, ჭირდება შრომა და ბრძოლა, იმიტომ რომ არ დასრულებულა არაფერი. კანონი მიიღო ქართულმა ოცნებამ, კოლექტიური ღალატი ვიხილეთ ჩვენ საქართველოს პარლამენტში და არ გეგონოთ, რომ მარტო 84 ადამიანი არის მოღალატე. ყველა, ვინც უკან დგას ამ კანონის, ყველა, ვინც
ასე ვთქვათ, აღმასრულებელ ხელისუფლებაშია. თვითონ ივანიშვილი, ყველა რომელიც დუმდა და ხმას არ იღებდა, ყველა რომელსაც მიაჩნდა, რომ ეს მე არ მეხება და ეხლა გადავრჩები და მერე კარგად ვიცხოვრებთ. ყველა თანამონაწილეები ხართ აი ამ ღალატის და არჩევნებზე სწორედ საბოლოო გადაწყვეტილებით უმრავლესობა თქვენ გაგიშვებთ ხელისუფლების მართვის სადავეებიდან. ამაზე კიდე უნდა ვიბრძოლოთ, იმიტომ რომ როგორც თქვი, ეს კანონი არამოქმედებულა, არ უნდა ავამოქმედებინოთ, არ უნდა შევასრულოთ, არ უნდა დავემორჩილოთ და უნდა დავტოვოთ ეს კანონი ქაღალდზე. მადლობა. მადლობა გიორგი როხაძე, საერთაშორისო საფრთხეების სპეციალისტს. მან თქვა, რომ ამ კანონს და ქართულ ოცნებას ქვეყანა მიყავს წყვდიაჩი, იგივე გამეორა დღეს შეერთებული შტატების რესპუბლიკელმა სენატორმა, კონგრესმენმა, კონგრესის საგარეო საფრთხეების კომიტეტის თავმჯდომარე მაიკ მაკფოლიმ, რომელმაც თქვა, რომ საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებას ქვეყანა მიყავს წყვდიაჩი. გუშინ ვეტოს დაძლევის შემდეგ, რუსული კანონის საბოლოოდ მიღების შემდეგ, დღეს ქართულმა ხელისუფლებამ, უფრო სწორედ ქართულმა ოცნებამ, საქართველოს მმართველმა პარტიამ დაძლია კიდევ ერთი ვეტო პარლამენტის სხდომათა დარბაზში. ეს არის პრეზიდენტის ვეტო ოფშორების კანონის შესახებ. სწორედ ამას ეხებოდა ის კამათი, რომელიც მოხდა სასესიო დარბაზში, რა დროსაც პარლამენტის დამოუკიდებელმა დეპუტატმა თეონა აქუბარდიამ ქართულ ოცნებას რუსული ოცნება უწოდა და ამას მოყვა პარლამენტის თავმჯდომარესა და თეონა აქუბარდიას შორის ძალიან სერიოზული დაპირისპირება. მე შემიძლია ეს კადრები შემოგთავაზოთ და ამის შემდეგ ჩავთვით პირდაპირ ეთერში თეონა აქუბარდია პარლამენტიდან. მადლობა მინდა უთხრა იმ ვეტოსთვის, რომელიც პრინციპული პოზიციაა და რომელიც წინააღმდეგობა არამხოლოდ კანონთან მიმართებაში, არამედ ფიქრობ რუსულ მთავრობასთან მიმართებაში. ქალბატონ თეონა, თქვენი იმყოფებით საქართველოს პარლამენტში, დუმაში, როცა იქნებით, იქ ისაუბრეთ რუსულ. ჩვენ ვინ ვართ? თავრობა, პარლამენტი ვართ? ჩვენ თავრობა ვართ? სხვა შორის ეგეც უნდა იცოდეთ, ეს საკანონმდებლო ორგანო არის და ცოტა მეტი განათლება და ცოტა მეტი ცდილობა რომ ქონდეთ, კარგი იქნება. თქვენ შეგიძლია დაძლიოთ ვეტო, თქვენ ისეთი ვეტო დაძლიეთ, რომ აწი არაფერი არავის აღარ გაუკვირდება, მაგრამ პასუხისგებლობა გელოდებათ ოქტომბერში, მათ შორის პოლიტიკური, მორალური პასუხისგებლობა, მე მგონი რომ არ გაგაჩნიათ, ამას უკვე ვხედავ. მადლობა. ვაიმე ქალბატონო თეონა, ამდენი საზიზღრობების ერთად თქვა, როგორ შეგიძლიათ მიიკვირს? წესით უნდა გასკდეთ მაგ დროს ბოლომისკენ. ხო, აი თეონა აქუბარდიანო ჩაგვერთოს ახლა პირდაპირ ეთერში და მე მაყურებელს მინდა შევახსენო. ეს არის შალვა პაპუაშვილი, იმ პარლამენტის თავმჯდომარე, სადაც უკიდურესი, უშვერი, არაკაცური, არაქართული, არაადამიანური სიტყვებით მიმართავდნენ თეონა აქუბარდიას. არათუ სიტყვა არ შეაწყვეტინა თავის პარტიის წევრს, ირაკლი ბერაიას პაპუაშვილმა, არამედ ბოდიშიც კი არ მოუხდია თეონა აქუბარდიასთვის და დაასრულებინა ბოლომდე იმ ყველანაირი საზიზღრობის თქმა ქალი დეპუტატისთვის, რომელიც ჩვენ ამ რამდენიმე თვის წინ მოვისმინეთ საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში. თეონას ვრთავთ პირდაპირ ეთერში, მადლობა ჩართვისთვის. თუ შეგიძლიათ მოგვიყევით, როგორ გაგრძელდა მერე თქვენი ურთიერთობა პარლამენტის თავმჯდომარესთან? მადლობა თეა, დაასრულეთ თუ არა სიტყვა და საერთოდ რა ხდებოდა დღეს პარლამენტში? ეხა დავიწყოთ იმით, თუ რა ხდებოდა. თქვენ ყველას გახსოვთ ალბათ მარიამ ლაშხის, ქართული ოცნების დეპუტატის ინტერვიუ ბრიტანულ გამოცემასთან, რომელსაც ხმები ესმოდა მასონების და ასე ხმდა გლობალური ომის პარტიის იმ ბოდუას, რასაც ქართული ოცნება და ირაკლი ყობახიძე ღია ჩვენს პარტნიორებს ეუბნება, როგორც პირდაპირ, ასევე საჯარო კომუნიკაციაში. და კიდევ უფრო შორს წავიდა შალვა პაპუაშვილი და დღეს გამოაცხადა, რომ სული არის ჩასახლებული ჩემში სალამე სავადაშვილის და რომ რაღაცა რიტუალურ ცეკვაში ვარ. ნუ აი ამ დონეზე არიან გასულები ისინი. ქალბატონ, ექიმი არა ყავთ ოპოზიციაში ვინმე, რომ ამ ადამიანების დიაგნოზი და მდგომარეობა გამოიკვლიოს, იმიტომ რომ მასთან ცუდად არიან და უნდათ რომ მთელი ქვეყანა დაგვაავადონ. ხო, არა, ეს არის კლინიკური სურათი და ეს არის აი აგონია, რომელშიც არიან ქართული ოცნების წარმომადგენლები. ხა პარლამენტის თავმჯდომარესთან გუშინ მე მათ შორის არაღიერების პოლიტიკაზე მის შეფასებაზე მომივიდა, როდესაც მან თქვა, რომ არაღიერების პოლიტიკა არ არსებობს და რომ საერთაშორისო სამართალია ის და მიუხედავად იმისა, რომ ეს კაცი აფრიკულ ქვეყნებში რომ დასეირნობდა და ლათინურ ამერიკაში რომ არაღიერების პოლიტიკის მიმდევარი იყო და ამბობდნენ, რომ საიკების საჭმო ადგილად დადიოდნენ, იქ არაღიერების პოლიტიკისთვის იყვნენ და აფრიკულ ქვეყნებში დიდან რომ მოდიოდა
საფხეა არაღიერების პოლიტიკის კუთხით ოკუპირებადობის აღიარების ამას თავად ქართული შნება ლაპარაკობდა და რომ არ ვიცით ალბათონ თქვენ რა სჭამენ კარგად ჩანს მათი სამეთყველო ლექსიკიდან მაგრამ რაც უნდათ ისჭამონ თავარია ამ ქვეყანას არ ავნონ ისე და არ დაანგრიონ ეს ქვეყანა როგორც ანგრევენ ამიტომ დაკითხოთ თქვენ როგორც უსაფრთხოების სპეციალისტს რა შეგიძლიათ თქვათ ამ რუსული კანონის მიღების შემდეგ დღეს ოფშორული კანონის პრაქტიკულად ამ ორ დღეში ამოქმედება რამდენად ჩემთვის ცნობილია ხომ ამაზე მოგვიყევით თუ შეიძლება ხო, პირველ რიგში ჩვენ ყველა ვიცით, რომ პრეზიდენტის ვეტოს, რომელსაც დაძლევენ და დაძლიეს აგრეთვე რუსული კანონი და ახლა აგრეთვე ოფშორების კანონი, ხელს აწერს შალვა პაპუაშვილი, ეს რასაც ლაპარაკობდა და ამიტომ არის ეტყობა კიდევ უფრო დამძიმებული, ვიდრე აქამდე იყო. და რაც შეეხება თავად უსაფრთხოების პრიზმაში რა შეხვდა, მე დღეს ესადე შემოგამოსვლაში, თქვენ ისეთ რომ ოპოზიციის დიდი ნაწილი ბოიკოტშია, თუმცა მე ჩავთვალე საჭიროდ, რომ პრეზიდენტის ვეტოზე ის ყოფილიყავი და ერთის ხე ის თავდესხმა პირველად პრეზიდენტის მდივანი იგერიებდა მათ მხრიდან იქ ყოფილიყავი და მათ შორის კვერაც გამომეხატა წინააღმდეგობა და მეორეც რომ მეთქვა თუ რატომ არის რუსული კანონის გაგრძელება ოფშორების კანონი და კონტექსტზე როდესაც ვაპარაკობთ ხა პირველ რიგში ივანიშვილი რომელიც ამბობს რომ სანქცირებულია უკვე იმიტომ რომ ფული გაკოტრებული ბანკიდან ვერ გამოიტანა ემზადება სრული იზოლაციისთვის დასავლეთიდან რუსული კანონის პარალელურად და ოფშორებიდან გადმოტანილი ფულით იმ ოფშორებიდან სადაც რეგულაციას იწყებს დასავლეთი ევროკავშირის კანონი წელშევა ძალაში ოფშორებთან დაკავშირებით სადაც დაბეგვრა მოხდება იმ თანხის 15%-ით რომელიც აქამდე არ ებეგრებოდა პანამას სასამართლო პროცესი მიმდინარეობს პანამას სკანდალურ დოკუმენტებში სადაც სხვა შორის ივანიშვილის გვარის ფიგურირებდა ამ სკანდალურ პანამას დოკუმენტებში და სუსტად ორ დღეში დაინიშნა ქართულ მოსნებამ ეს ოფშორების კანონი რაც პანამას სამართლო პროცესი დაიწყო 8 აპრილს დაიწყო სასამართლო და 10-ში ეს კანონი დაინიშნა ორ დღეში მიიღეს იმავდროულად ეს ოქროს ზოდები რო იყიდეს 500 მილიონის რაც კიდევ ერთი გამრილია იმისა რომ სანქციებისთვის ემზადებიან ისინი და აპოკალიფსელოდებიან და მომდინარე დასავლეთისთვის ზურგის შესაქცევად ესეც ფაქტია და იმავდროულად ხა ის შავი ფული რაც ჭირდება ივანიშვილს მისთვის რომ დაალოკება შეინარჩუნოს აქ არ არის საუბარი მხოლოდ ივანიშვილის თანხაზე აქ საუბარი არის მათ შორის იმ შავ ფულზე რომელიც ოლიგარქების ხელშია და რომელიც სანქცირებული ფული არის მათ შორის და რისკებზე კანონპროექტს არ ქონდა არანაირი შეფასება იმ რისკებზე რაც ამ კანონის მიღების შემდეგ მოხდებოდა ესეც წეწერა პრეზიდენტის ვეტოში მაგრამ ივანიშვილს ჭირდება ფული იმ ფონზე როდესაც დასავლეთის ფული აღარ იქნება საქართველოს ბიუჯეტში ამერიკელებმა ფიათქეს რომ სტრატეგიული პარტნიორობა დასრულდება არც ერთი ცენტი აღარ შემოვა საქართველოს ბიუჯეტში ამერიკული დახმარების დასავლეთი ანალოგიურად გააკეთებს ამას და ეს ძალიან მალე გამოიჩნდება შესაბამისად ის ფული რომელიც აუცილებელია პენსიებისთვის ხელფასებისთვის მისი ბიუროკრატიის შესანახად რა თქმა უნდა ამას ჭირდება წყარო და ეს წყარო არის ერთ-ერთი არა მხოლოდ ივანიშვილის ოფშორი და შემოტანილი ფული არამედ მას შორის შავი ფული რუსი ოლიგარქების კუთხით და ეს საფრთხეები არის რაზეც მე დღეს ველაპარაკებოდი და ამიტომ იყო ისეთი დაჩქარებული ამ ვეტოს დაძლევა რუსული კანონის დაძლევის პარალელურად და ეს არის მზადება ვისთვის რომ საქართველო გახდეს სრულიად ჩაკეტილი იზოლირებული ქვეყანა და ეს არის საფრთხე იმისთვის რომ ივანიშვილმა არ შეძლოს ამ ქვეყნის საბოლოო ჯამში თავის კანტურად ხდება 28 წლამდე უნდა გაგრძელდეს ოფშორებიდან შემოტანილი ფულის თავისუფლად მიმოქცევის შესაძლებლობა ისე რომ ერთ-ერთ არ გადაიხდიან ეს კომპანიები საქართველოს ბიუჯეტში აი გამჭვირვალობაზე როგორ ლაპარაკებოდა იმ ხალხისგან და იმავდროულად თან პრობლემა არის ის რომ სრულიად გამჭვირვალეა ოფშორებში არსებული ფული და არავინ არ იცის ვისი ფულია სანქციებული ადამიანების არა რა წარმოულობა აქვს და ეს არის ახლა ეს რომ იმანიშვილი უსაფრთხოებას არამხოლოდ საკუთარი ფულისთვის არამედ მასშტაბური საკუთარი დაავადებისთვის აკეთებს და ამიტომ არიან ისინი ესეთი გამწერებული. კი ბატონო, რაღაც თავისი კიბე აქვს ოლიგარქიულ ავტოკრატიული, რომელზეც ნელ-ნელა ადიან ცხადია და საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორებად მოგვივლინეს უკვე ირანი, ჩინეთი, რუსეთი, ბელარუსი და მსგავსი ტიპის ქვეყნები, საიდანაც მხოლოდ საქართველოს მოსახლეობამ და ქართულმა ხალხმა უნდა შეძლოს ქვეყნის გამოხსნა და ამ კიბეზე არავითარ შემთხვევაში არ უნდა ავიდეთ, უნდა დავრჩეთ იმ სივრცეში, სადაც ვართ, ეს არის ევროპა და ჩვენი პარტნიორები უნდა იყვნენ მხოლოდ
ევროკავშირიდან, დასავლეთის ქვეყნებიდან და შეერთებული შტატებიდან. Მადლობა თეონა, ძალიან დიდი მადლობა. Და ავტორიტარული ქვეყნების წრეში საქართველოს დაბრუნება არაფრით არ უნდა მოხდეს და ამიტომ ოქტომბერში ყველამართად უნდა დავამარცხოთ რუსული მთავრობა, რუსული ოცნება და დავაბრუნოთ საქართველოს კონსტიტუციურ სივრცეში და იმ გზაზე, რომელიც აუცილებლად დასრულდება საქართველოს ევროპულ ოჯახში წევრობით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. თეონა ბარდიას, პარლამენტის წევრს, დამოუკიდებელ დეპუტატს, ვრთავდით საქართველოს საკანონმდებლო ორგანოდან პირდაპირ ეთერში და ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს სტუდიაში, სადაც პარტია ახლების წევრი ლევან ყურაშვილი უკვე ჩვენი სტუდიის სტუმარია. ლევან, მოგესალმებით. მადლობა ჩართვისთვის. მოკლედ, ანაკლიის სპორტის ინვესტორი უკვე ცნობილია, ჩინური კომპანია დასანქცირებული შეერთებული შტატების კომერციული დეპარტამენტის. ამას ხაზს უსვამთ, იმიტომ რომ ეს უფრო მკაცრი სანქციებია, ვიდრე თქვა სხვა, ვიდრე მაგალითად სტეიტების სახელმწიფო დეპარტამენტის. უკვე გაკეთდა ნატოში ანაკლიის ახალ ინვესტორზე თავისი კომენტარი და რუსული კანონი მალე ამოქმედება, ოფშორების კანონი ამოქმედება. ჩვენ პრაქტიკულად ავტოკრატიულ სივრცეში შევედით რამდენიმე დღეში, შეიძლება ასე ითქვას. მე მინდა ვისაუბროთ პერსპექტივებზე და იმ რეალობაზე, რომელშიც არის ქვეყანა ახლა. სალამთია, მივესალმები თქვენ მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. ხო, ეს არის ბუნებრივი სივრცე, სადაც ავტორიტარები იყრიან თავს. ეს არის რუსეთი, ეს არის ბუნებრივი კლუბი. ხო, ავტორიტარების კლუბი. ავტორიტარები ერთმანეთს იზიდავენ, ერთმანეთს მიმართ სიმპათიები აქვთ. ამიტომ არაფერი გასაკვირი იმაში, რომ ივანიშვილს უნდა მეგობრობა რუსეთთან და უნდა მეგობრობა ჩინეთთან, ამაში არაფერი არ არის. ეს არის მათი ბუნებრივი სივრცე, სადაც მიდიან თვითონ და მიყავთ ეს ქვეყანა და დღეს ნათელი დადასტურება ის, რაც ანაკლიის სპორტზე შენ უკვე ისაუბრე. ეს არის კიდევ ერთხელ გავიმეორო, დასანქცირებული ჩინური კომპანია, რომლის 63% ფლობს სახელმწიფო ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა არის 63% ფლობელი. დაასანქცირეს რისთვის? დაასანქცირეს იმისთვის, რომ პირველი გარემოს ზიანს აყენებდა, სამხრეთის ზღვაში აღრმავებდა წყლის, აღმავებდა იმ სამხედრო გემებისთვის აკვატორიას, ხო, იმ და ჩინეთს ჭირდებოდა ეს გაღრმავება იმისთვის, რომ სამხედრო გემების ოპერირება მომხდარიყო და შესაძლო თავდასხმა თუ იქნება აივანზე. ანუ ეს კიდევ უფრო სხვაგან მივყავართ ამ ყველაფერს. ანუ ანაკლიის პორტი, ეკონომიკური პორტი და საქართველოს სამხრეთთან, ჩრდილოეთთან, დასავლეთ კარიბჭე კი არ იქნება, შეიძლება სამხედრო პორტად გადაიქცეს? სამხედრო პორტად, ჩინეთის სამხედრო პორტად ცოტა ეჭვება, რომ ჩინეთს არა, რუსეთის. რუსეთის, ხო, ნახა, ამ ქვეყანაში უკვე გამორიცხული არაფერი. ყოველ შემთხვევაში, ოჩამჩირეს მსგავსი ტიპის პოტენცია არა აქვს გავითვალისწინოთ. ანაკლიის, მოდი ესე ვთქვათ, ამ ქვეყანაში გამორიცხული არაფერი არ არის უკვე საერთოდ. ივანიშვილი ეცდება მაქსიმალურად მოუჭიროს მარწუხებს და მერე გააკეთოს ყველაფერი, რაც ენდობება. უბრალოდ რუსეთს იმის თავი რამდენად ექნება, რამდენიმე წლის მერე, რომ აქ კიდე პორტების და სამხედრო გემების სივრცე მოიწყოს, ეგ სხვა ამბავი, საერთოდ ეყოლება თუ არა სამხედრო გემი უკრაინელების გადამკიდე. რუსეთი ამ ახალს აზღურებს ქმნის, იმიტომ რომ ამის თავი კონდეს რეალურად, ხო? აი ახლა ის სივრცე მოასწროს და თავისი სიძლიერე რაღაცა რუსეთს მაგ კუთხით დიდი პერსპექტივები არ აქვს ჩემი აზრით, განსხვავებით ჩინეთისგან, რომელსაც გაცილებით დიდი ეკონომიკური პოტენციალიც აქვს, გაცილებით მეტი რესურსიც აქვს და მთავარი საფრთხე დასავლეთისთვის ამწუთას არის ჩინეთი და ამას აღიარებს დასავლეთში ყველა. მაგალითად, ეს კომპანია მუშაობდა ისეთ პროექტებზე, როგორიცაც ხელით ქონდათ მაგალითად მოწერილი იტალიელებს წინა პრემიერების დროს და ახლანდელმა პრემიერმა მელონიმ გააუქმა ეს ხელშეკრულება ჩინელებთან და უწოდა მას ერთ-ერთ ყველაზე საშინელი ხელშეკრულება, რაც შეიძლება გაფორმებულიყო საერთოდ ისტორიაში, იმიტომ რომ ჩინეთი რას აკეთებს? ჩინეთი არ მოდის უხეში ძალით, სამხედრო ძალით, როგორც რუსეთი. სამაგიეროდ ის აკეთებს ეკონომიკურ ექსპანსიას, დებენ კაბალურ ხელშეკრულებებს ასე მსგავს ქვეყნებთან, საქართველოსთან მსგავს ქვეყნებთან, რომლებსაც არა ძალად იტოვებს. ხო, არა, დაუშვათ ეს პირდაპირ თქვათ, არ არიან დიდრები, არიან ღარიბები. აფრიკულ ქვეყნების მაგალითზე ის უცით ბევრი. კი, აფრიკულ ქვეყნებს, მათ შორის ეს კომპანიაც ბევრ აფრიკულ ქვეყანაში ოპერირებს და დებენ მსგავს ხელშეკრულებებს, მე აი ეს ამპორტებს იგდებს ჩინეთის სახელმწიფო ხელში. ეს ხომ იცი საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ? რატომ აფორმებს ასეთ ტერორისტ კომპანიებთან ხელშეკრულებას? რატომ აგდებს ამ ქვეყანას ასეთ მდგომარეობაში? აფორმებს და აგდებს იმიტომ, რომ მას სხვა გზა არ აქვს. მას დასავლეთ. როგორ არ აქვს სხვა გზა? მას აქვს გზა დასავლეთისკენ, დემოკრატიისკენ, ჩრდილოეთის ნაცვლად. ჩვენ უნდა ავირჩიოთ ჩვენი ქვეყნის მომავალი, განვითარება, მათი ვეშვილების მომავალი და
ჩვენ ამ დროს მივდივართ მართლა ამ ქვეყნის დაღუპვის გზისკენ. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ხალხი მსგავს კატეგორიებით არ მსჯელობენ და არ ფიქრობენ. ამ ხალხს არ ადარდებთ, ამ ქვეყნის მომავალი არ ადარდებთ. არც საკუთარი შვილი. ბიძინა ივანიშვილს გასაგებია, მაგრამ ლევან დავითაშვილს არავის არ ადარდებს, მათ ადარდებთ მხოლოდ საკუთარი კეთილდღეობა, საკუთარი საბანკო ანგარიში და მათი შვილები რო ცხოვრობდნენ ბედნიერად და არასდროს ვერ ცხოვრობენ მათი შვილებიც ამ ქვეყანაში. ბედნიერად ცხოვრობენ სხვაგან, მაგრამ ეს ქვეყანა აღარ იარსებებს. მათ ეს ქვეყანა არ აინტერესებს. მათთვის ეს ქვეყანა არის ფულის შოვნის და ძალაუფლების მოპოვების საშუალება. მათთვის ამ ქვეყანას, ეს ქვეყანა სად იქნება 20 წლის შემდეგ, არ აინტერესებს. მათ არ აინტერესებს, რომ ისტორიაში თავის სახელები შეიტანო. მათ აინტერესებს საკუთარი შევა ისტორიაში ეს სახელები, როგორც ორჯონიკიძე, როგორც მახარაძე. დადებითი კუთხით არ აინტერესებს, რომ საკუთარი სახელები შეიტანო ისტორიაში. მათი ერთადერთი ამოცანა არის მატერიალური გამდიდრება და ამ ქვეყანაში რაც ხელისუფლებაში რაც შეიძლება დიდხანს დარჩენა, იმიტომ რომ სხვა ვარიანტი ისინი აღმოჩნდებიან არა დაუშვათ სახლში ან პენსიაზე, არამედ აღმოჩნდებიან გასასჯელთა სკამზე და ძალიან ბევრი მოხდება ციხეში. ან მოუწევთ ამ ქვეყნიდან გაქცევა, რუსეთშიც არავის არ ჭირდება ისინი, მაქსიმუმ შეიძლება ივანიშვილი შეიფარონ, დანარჩენებს მოუწევთ ქვეყნიდან ქვეყანაში წოციალი როგორღაც რომ გადარჩნენ და არ დაიჭირონ. ეს მათ იციან და მათ არანაირი ილუზია არ აქვთ, რომ ეს ქვეყანა წინწავა, წინწა იყვანონ, მათ არ აქვთ ამის ამბიცია. ეს ხალხი არის ავტორიტარების, ერთი ავტორიტარის მსახური, უტყვი მონები არიან, რასაც ბიძინა ივანიშვილი ეტყვის, ამას აკეთებენ. შესაბამისად ბიძინა ივანიშვილს რა უნდა, როგორც დასაწყისში ვთქვი, იყოს ამ ავტორიტართა კლუბის წევრი და რაც შეიძლება დიდი სიკვდილი, მისი ამოცანა არის სიკვდილამდე დარჩეს ხელისუფლებაში. სანამ ცოცხალია, მანამდე ეს ქვეყანა ქონდეს გაფორმებული და მე რა ვიცი, შეიძლება 10 წლის მერე აუშვათ მის რომელიმე შვილს გადააბაროს, როგორც ჩრდილო კორეაში ხდება დინასტიიდან დინასტიაში და ან აფრიკულ რესპუბლიკებში, რომ მამიდან შვილზე გადადის ხელისუფლება და რაც უნდა მაგალითად ლუკაშენკოს ბელორუსში, როცა თავის შვილი დაყავს ყველგან და ცდილობს რომ თავის შვილს გადააბაროს ხელისუფლება, მსგავსი სურვილი აქვს ივანიშვილს. უბრალოდ ეს ძალიან ცოტას გამოსვლია მსოფლიოში, თითქოს ჩამოსათვლელს მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ, ახსენეთ იგივე ჩრდილოეთ კორეა. როგორც წესი, მსგავსი ავტორიტარიზმი თავდება ძალიან ცუდად. მით უმეტეს, როცა შენ გადაიმტერებ მსოფლიოს ყველაზე ძლიერ სახელმწიფოს ამერიკას და ეს დღევანდელი ამბავი ჩინური კომპანიის, რომელსაც დიდი ალბათობით მოაგებინებენ ტენდერს, იმიტომ რომ კონკურენტი მეტი არავინ არ ყავს, არის ამერიკისთვის კიდევ ერთხელ დაწმული სიგნალი. რას ნიშნავს, როცა აი ამ განცხადებას უსწრაფესად მსწრაფლად ეხმაურება ნატო და რა თქმა უნდა. ნატომ თქვა პირდაპირ, რომ შავი ზღვა არის მათი სტრატეგიული ინტერესი. ან უნდათ ამერიკელებს შავ ზღვაში და არა რა უნდათ ამერიკელებს შავ ზღვაში, როგორც ამ კითხვას ვაუზიე. ივანიშვილს უნდა რომ შავ ზღვაში არიყვნენ ამერიკელები, თუმცა ძალიან დიდი ეჭვმეპარება მას და მის მოკავშირეებს, მათ შორის პუტინს და მათ შორის ჩინეთის სახალხო რესპუბლიკებს ეს გამოუვიდეს. უბრალოდ მათ ამის სურვილი აქვთ, რა თქმა უნდა. და როცა მაგალითად ივანიშვილი საუბრობს იმაზე თავისი ანუ როცა ისაუბრება რომ აი ნახევარ წელიც მოიცადეთ ადმინისტრაცია შეიცვლება ამას ღიად ამბობენ ქართული ოცნების წევრები რომ სულეს ადმინისტრაცია ხო არ იქნება კაცო. ხო, ტრამპის დამოკიდებულება ჩინეთთან ეს გაცილებით იმაზე მკაცრი და მწვავეა ვიდრე ბაიდენი. ნომერ პირველი მტერი ამ ტრამპისთვის ამერიკისთვისაც, მაგრამ ტრამპისთვის განსაკუთრებით არის ჩინეთი 24/7 ლაპარაკობს ჩინეთზე, ჩრდილო კორეას და ასე შემდეგ და თუ რა თქმა უნდა ივანიშვილმა ეს იცის და მას არანერი იმედი არ ამგონია, არ მგონია რამე იმედი კონდეს რომ ტრამპთან დაალაგებს, უბრალოდ ან თავის მონებს ატყუებს, რომ აი ტრამპი მოვა და მე თქვენს გეშველებათ ეს ერთ ნახევარ წელი გაიჭიროთ. არა, მსგავსი არაფერი არ მოხდება. ეს პუტინისტური ილუზიებია, ხო, დავიწყოთ აქედან, აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ სანამ ტრამპი ჯერ კიდე იყო ხელისუფლებაში, ხელისუფლებიდან წასვლამდე, არჩევნების ჩატარებამდე რამდენიმე თვით ადრე, მან გამოაქვეყნა თავისი სტრატეგიული სამოქმედო გეგმა, სადაც რესპუბლიკელი კონგრესმენები პირდაპირ ასახელებდნენ ბიძინა ივანიშვილს, როგორც ერთ-ერთ სტრატეგიულ საფრთხეს ტრამპის ხელისუფლებისთან. და ეს ჩინური როგორც რუსეთის და ჩინეთის მოკავშირე და ასევე ის ეს ჩინური კომპანია ტრამპის დასანქცირებულია. ტრამპის პრეზიდენტობის დროს პირდაპირ ტრამპის ძანებით დაასანქცირდა ეს კონკრეტული ჩინური კომპანია, რომელიც შემოდის დღეს საქართველოში და იღებს სტრატეგიულ დანიშნულების ობიექტს, პორტს, რომელიც არის ღრმაწყლოვანი პორტი და ასეთი პორტი სამწუხაროდ ჯერ არ გვაქვს საქართველოში, გვექნება მომავალში და ეს იქნება ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის საკუთრებაში სამწუხაროდ. ხა შეიძლება 51% ფორმალურად ჩაწერონ, მაგრამ ძალიან ცოტა გრჩება და მინდა ვის უბრალოდ ეს არის ივანიშვილის სურვილები გასაგებია. ჩვენი სურვილები ვიცით რაც არის და გამოსავალზე ვილაპარაკეთ. ანუ
პირველი რაც უნდა ვთქვა, რას კარგავს ეს ქვეყანა, ის აუცილებლად უნდა ვთქვა, რას კარგავს. გარდა იმისა, რომ კარგავს პირდაპირ და დახმარებას ევროპიდან და ამერიკიდან, მაგალითად ამერიკიდან არის 380 მილიონი ყოველ წელს, ეს პირდაპირი დახმარება, ასევე სხვადასხვა ფონდების დახმარება. ხო, ეს ახსენა ობრაიანმაც ხო. ჩვენ ამას ხო კარგავთ? კარგავთ პერსპექტივას კიდევ პოტენციურად უვიზო მიმოსვლას, ან გამარტივებულ სავიზო მიმოსვლას ამერიკასთან, კარგავთ ევროკავშირში ყოფნის იდეას, რაც ევროპასთან ყოფნის იდეა საუკუნოვებრივი იდეა საქართველოსი და ეს არ არის ამ ხელისუფლების ან წინა ხელისუფლების ან ვიღაცის სურვილი, საუკუნეების განმავლობაში გვინდოდა ეს ქართველებს. კარგავთ ყველანაირ პერსპექტივას, ეს ქვეყანა იქნება, რა ვიცი, რუსე ლავროვის შვილის, კადიროველების, ჰამასის და რა ვიცი ირანის ჩინოვნიკების გასართობი ადგილი. ის ხალხი აღარ ჩამოვა აქ, ვინც ჩამოდის. ანუ ჩვენ მარტო პერსპექტივას კი არ ვკარგავთ, დღესაც გვაქვს, ესეც კი აღარ გვექნება, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში არავინ აღარ ჩამოვა. აი უამრავი სასტუმრო რო იხსნება თვეში რამდენიმე, ეს ამ სასტუმროებში დასავლეთ ევროპიდან არავინ აღარ ჩამოვა. ჰამასის ლიდერების გვერდით რო დგები და მეორე დღეს აქ ამ ქვეყანაში 100,000-ობით ებრაელი ტურისტი ჩამოდის, ის 100,000-ობით ებრაელი ტურისტი არ ჩამოვა იმ ქვეყანაში, რომელიც მეგობრობს ჰამასთან და ირანთან. ანუ ჩვენ დავკარგავთ იმას, რაც დღეს გვაქვს. ამასაც კი დავკარგავთ, არამხოლოდ რაღაცა პოტენციურად ბევრად უკეთ ცხოვრების პერსპექტივას. აი ეს ქვეყანა იქნება ჩვეულებრივი შავი ხვრელი, როგორც არის მაგალითად აფხაზეთი. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ უნდა გავაკეთოთ რა? ეს ხელისუფლება უნდა შევცვალოთ ოქტომბერში. ამაზე ცხადი არჩევანი არ ყოფილა არასდროს საქართველოს შავსა და თეთრ შორის. ამ ცვლილებას ჭირდება ძალიან მყარი და სერიოზული ფორმულა. ამაზე ფიქრობთ პოლიტიკური პარტიები და მათ შორის. რა თქმა უნდა, ეს არის პოლიტიკური პროცესი, ამაზე ის ჩარჩო ჩვენ პარტია ახალი მოვაწერეთ სალომე ზურაბიშვილის ქართლის ხელი, ეს არის კარგი ჩარჩო, მაგრამ ეს არის საკმარისი. საჭიროა რა თქმა უნდა გამსხვილება პოლიტიკური პარტიების, იმიტომ რომ რაც შეიძლება ნაკლები ხმა დაიკარგოს, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ის პარტიები რომლებიც გამსხვილებაში ვისგულისხმობთ, გახარიათ რომ შემოვიდეთ ეს აუცილებლად კონკრეტული პასუხი მოგდეს იაგო გირჩიც და იაგო გირჩი ერთხელი არ მომწერია ამ ქარტიაზე და დაკავებულია ოპოზიციის ლანძღვით, ასე რომ ხედავ და სრული ფრუსტრაციით, ანუ ქართულ ოცნებაზე უარეს განცხადებას აკეთებს იაგო, მაგრამ აი გახარიაზე რას ფიქრობთ? გახარია არც უთქვამს და არც არ მგონია ყოველ შემთხვევაში ამეთანზე არა პირებს არ უსაუბრი არანაირ გაერთიანებაზე, ჩვენ რო გითხრათ რომ გახარიას ვისაუბრებთ, ასე არ არის. ჩვენ ვსაუბრობთ რამდენიმე ჩვენთან პოლიტიკურად ახლოს დგომ პარტიებთან, გვაქვს მართან საუბარი და ეს იქნება რა თქმა უნდა მომავალში და უახლოეს მომავალში. იხილავთ რომ იქნება გაერთიანება, უბრალოდ ჩვენ არ ვლაპარაკობთ ამ ცოტა საერთო სიაზე. ანუ ეს იქნება ზაფხული ჩვენი მღელვარებისა, რომელიც მიგვიყვან შემოდგომამდე, რომელმაც უნდა დაამარცხოს ამ ქვეყანაში რუსეთი. ამ ზაფხულში დრო ბევრი არ არის, მაგრამ არც ისეა რომ აი გინდა თუ არა ხვალვე უნდა გავიქცეთ და რაღაცა სასტრაფოდ გაერთიანება უნდა გავაკეთოთ, რომ დრო არის ამისთვის, არა ბევრი, მაგრამ საკმარისი. ეს გაერთიანებები იქნება, ჩვენი მიზანი არის რომ რაც შეიძლება ნაკლები ხმა დაიკარგოს, ბარიერს მიღმა დარჩეს რაც შეიძლება ნაკლები პარტია და მთავარი ამოცანა არის ივანიშვილის დამარცხება. ეს ფორმულით მოხდება, მაგას ვნახავთ ყველა ერთად. ამ წუთას ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვიცით რომ ეს რაღაც საერთო სია არ არის გამოსავალი და არაფერი არ აჩვენებს იმას რომ საერთო სიით შეიძლება არჩევნები მოვიგოთ. ამ წუთას ჩვენ ვმუშაობთ გამსხვილებაზე. ხა სამი თვის მერე შეიძლება რაღაცა სასწაული მოხდეს და საერთო შეიცვალოს სიტუაცია, თუ რამე შეიძლება მაგაზე ვილაპარაკეთ მომავალში. ამ წუთას გვაქვს ეს მოწმულობა და ჩვენ ვმუშაობთ მაგაზე. დიდი მადლობა ლევან ყურაშვილი, პარტია ახლებიდან იყო ჩვენი ბოლო სტუმარი დღეს. მაგემშვიდობები, შეხვდებით ერთმანეთს მომავალ კვირას, კარგად ვზადებით.